გამარჯობა, ჩემო საყვარელო მეგობრებო. მოკლედ მივხვდი, რომ მოგწონთ ეს რაღაცა ჩემი გასტროლების მოგონებები, მე თვითონაც ახლა გამახსენდა მაგარი ერთ-ერთი ისტორია და რას მინდა დაურთო ეს თემა, ესე იგი, რომ საერთოდ აი ესეთი ქალები, როგორებიც არიან და ძალიან ძალიან ისეთები და ძალიან, რომ ამდენი 40 საყვარელი ყავდი და 18 შვილი უკანონო, მაგრამ ძალიან ქალწულები არიან. ეგეთები ეხვევიან ხოლმე ყოველთვის რაღაცა ბოლოს და ბოლოს ყველაზე ბაზალურ კურიოზებში ხოლმე. ფანტასტიკური გამოთქმა არის ესეთი, მოიცავ თარგმნო როგორ არის, ანუ სახეზე მონაზონი და ქვემოთ ყაჩაღიო. აი ეგეთი ნაშებია, მაგრამ ეგეთი გოგო ყავდა ერთი მოცეკვავე რა და ეს პერიოდია, რომ მაისერთა მუშაობ როგორი შოუ აქ, იცი რომ ჯერ დოლინა მუშაობდა მღერო და მერე ბანაროვსკაია, მერე პიპიფანო და მოვიდა ჩემი დროც და ეხა მე ვარ როგორც სპეშალ გესტი მიწვეული და მღერი ჩემ რაღაცა 4 სიმღერას და მოგ დავდივართ გასტროლებზე რა, უვლით დედამიწას და არის ეგეთი სიტუაცია, რომ დაგვპატიჟეს რომ უნდა წავიდეთ Это та ещё трука гиза. Радхешია მანქანა ჩემთან ერთად უნისონში. Ну რა დავაშავე რა. მადლობა, გაიარა. ხო და ისა რა ქვია. მოკლედ მივდივართ გემზე რა, კონცერტი გვაქვს, ორი კონცერტი უნდა ვიმღეროთ და ანუ უფასო ტურია, კანარებიდან გავდივართ, აფრიკა, სინეგალი, მონტევიდეო, ურუგვაი, ბრაზილია, რიო დე ჟანეირო, არგენტინა, ბუენოს აირესი და უკან მოვფრინავთ. მოკლედ და გაგვითხეს აუცილებლად თუ აცრები უნდა გაიგებს, იმიტომ რომ აფრიკაში ეს საშიშელება ხდება, რომ იქ ნუ ვირუსს აიკიდებს 100% და დიდი ტური გვაქვს, უნდა გაისეირნოთ. მოკლედ, რა თქმა უნდა, ყველა ცივილიზებულმა ჯგუფის წევრმა მოასწრო და აიცრა და მე და ნატაშამ როგორც ნუ დავაგვიანეთ რა, მოკლედ აცრაზე და რა ვქნათ, ეხა რა ვქნათ და ნუ ნატაშამ არაფერიო წავიღოთ, რა არყები წავიღოთ და სვათ, რომ მოკლედ შენ რა გვინდოდა რა წავიღეთ, მე სამი დიდი ბოტ, ნატაშამ სამი დიდი ბოტ, აბსოლუტურად მეორე დიდი ბოტ ვოდკა და მივდივართ ეხა გემზე და ყველანი მოდიან რაღა და გაზმანულები მოაქვთ, ჩანთები, ტანსაცმელიში, მოტკები, ამბები და მე და ნატაში კაზუხებში ტყავიშარში მოვატრებთ ძიმე ჩემოდას ჯორ პატარას არყებით. მოკლედ დავჯექი, წავედით, ჩავედით აფრიკაში. Ну, ისიც ის გოგოც, რა თქმა უნდა, ის სახეზე მონაზონი და ქვემოთ ყაჩაღი, ისიც ვეჭკად გაზმანული. ხო და ჩავედით აფრიკაში. ხალხნო, ესე იგი, როგორ ვერ გვიტანენ ეს პატარე შავი ბავშვი, ავტობუსს რო ჩაგვატარ, ესე იგი, ქვებს გვესროდნენ. აი როგორ იზიზღით გვიყურებდნენ. იცი, არა აქვს მნიშვნელობა, თეთრი ხარ. ჯო, არის არის ქართველი, პოლონელი, ჩეხი, გერმანელი, რუსი, არა აქვს მნიშვნელობა. თეთრი ხარ, ვერ გიტანენ და თვლიან როგორც აი დამპყრობელ, გამანადგურებელ რაღაცა ობიექტს რა და ესეთი ნახევარი გაყოფილია ძალიან დიდრების სახლები არ ვილები ესე ჩაწყობილია, ნახევარი მხარე სინეგალის არის როგორი სიღარიბე, იცი რაღაცა კატასტროფა. მოკლედ იქ ჩავედით მე და ნატაშამ, რა თქმა უნდა, ჩვენი აცრა მივიღეთ კარგად და ვიზე იქნა და უკან დავუნდით გემზე და მივდივართ ახლა, მივდივართ და გაჩერება გვაქვს რიოში ბრაზილიაში. აი, ეხა მოგიყვებით ისტორიას. მოკლედ გაჩერება გქოთ, ხო იცი როგორ არის, ნათქვამდე გიჟი გიჟთანო, მსახიობი მსახიობთანო, ნიჭერ ნიჭერთან, ფული ფულთანო, ხო და ჩვენთანაც იქ სხვადასხვა სასტავთან მოვიდნენ გიდები და ჩვენთან მოვიდა ясნია გიდი, ნუ ყველაზე ისეთი მაზალო ტიპი, რაღაცა ლეოპარდის შარვალში ქვემოთ შლაქსები დრატატა ეგეთ ვიძე, თავზე რაღაც ესეთი სომბრერო და ეგეთი მასი ჰაი თან ესე ლაპარაკობს ეგეთი ტიპი, ჰაი how are you guys you are my special guest. ხოთა მეთქი, ვაიმე როგორი მაზალო სასაცილო ტიპია, ჰაი მეთქი რაღაც და ეხაო მე მხატვარი ვარ, რო თქვენო წაგიყავთო ბრიოს გაჩვენებთო, აი მაგრა გაგულავებთო, ნუ წავედით ჩვენც ეხა ესე რაღაცა და მივდივართ რაღაცა კაფეებში, შეგონდა მთელი გადაობა რა არის ხო ხა ეს როგორი პერიოდი, აი მე ვიწებ, აი 20 წლის წინანდელ ამბავს ვიყვებ, მარტო ხა ვიწებ რაღაცა სიმღერას, კარიერას, ამას და ნუ ясნია რომ ვმუშაობთ ყველანი ამ ბორასთან, კი წარმოგვანდგეს როგორც სუპერ ჯორჯეს თარ და რაღაცა, მაგრამ ფული გვაქვს, აი ესე რა და მარტო ბორას აქვს ფული და ის შედის კაფეში, შეუკვეთავს რაღაცა სასწაულ შრიმპებს, რაღაცებს ჭამს და ჩვენ სასტავი უყურებთ ესე თან ერთყლაპავ და ვედა ნატაში, მე ვთქვა ამის დედავატირე, მე ვთქვა ბოლოს და ბოლოს ამოიღე შენი არაყი დავლიოთ ისე და მოგეთ, ნუ ძალიან ტრაგიკომიკურ მდგომარეობაში ვარ რა.
Хода тан ისე იზოგავ ფულს ხა ზედმეტად ხო იცი არ დახარჯო რაღაცა ну ჭამა თან მithmetis ხო ყველაზე ნაკლები ის არის ინტერესის სფერო ჩემთვის და რო არ დაგვჭეს ემად რამე კლუბი სადაც გადასახთელი და ეგ გადავიხადოთ ემან არ დაგვაკლას ხო მოკეთ და ეს ტიპი გვეუბნება ეხლაო აი ამ რო მოირესტორნებთო ეხა წაგიყვანთო ნაით კლუბშიო ძალიან სასწაულ ადგილასო ისეთში რო ისე ამოვნებთ გაგიდა მოკეთ შევდივარ რიოს რაღაც ნაით კლუბში და შევედით და სასტავი აი ეგეთ მდგომარეობაში და ჩვენ გათიშვარ ხო და როგორი სადომოგომორი ხდება იცი რომ აი ვისი ვიოლინო ვის როიალში რო ვერ გაიგებ მართლა ეგეთი აი არც მოსკოვის საგიჟეთ კლუბებში არ მინახია რა მოგეთ გამოვშტა და ბოლი რაღაცე და აღე ვიღაცე მოხოხთა რაღაცა ფეხზე ხელი მომარდა მეთქი რა ხო და ჩვენც ხა და ის რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად ეს გოგო სახეზე ისა და ქვემოთ ყაჩაღი წესიერად დგას ისე გაკვირებული და ისე აფართქუნებს თვალებს და ну დაიწყეთ ჩვენც ახლა რაღაცა ცეკვა პონტი რა ამ ბავშვია და ეხა ეს ტიპი გვეუბნება რომ ეხლაო მე თქვენ უნდა აი ძალიან მაგარი საჩუქარი გაგიკეთო და ახლაო ძალიან არ არისო იაფი საკმაოდ ძვირიღის და მაგრამ თქვენო ჩუქნითო რა როგორცო ვარსკვლავების სასტავსო აი გვირაბში გასვლასო რა მეთქი რა გვირაბია და წავიდა რატომღაც ეს პირველი დადგა რა ეს ახაზე მონანონი ქვემოთ ყაჩაღი გოგო და შედის და თურმე რა ხდება ამ გვირაბში მუსიკა რაღაცა სასწაულია ელექტრო ისეთი ოღონდ ესეთი სმულს ამით ვაფშე სხვა მუსიკა უკრავს იქ უკვე აქეთ სხვა უკვე და ამ გვირაბში განა გახთილი მარჯვნიდან მარცხნივ აბსოლუტურად გატიტლებული ულამაზესი ბრაზილიელი ვაშკაცები თავისი შლანგ ამოგდებული ამბით ესეთ განა ჩამწკრიებულები და შევიდა ეხა ნუ როგორი შოკია ხო ყველაფერს წარმოედინა რა მაგისა შევიდა ეს გოგო და ეს რო დაინახა და აუ იყვი რაცი ახლები და გაიქცა და თურმე რა ხდება ესე რო აკეთებ იმ ტიპმა რაღაცა აგვიხსა მაგრამ ვერ გავიგეთ რა მაგრამ ესე რო აკეთებ და მიუბრუნდები ვიღაც ისე ის მოგწოს და ის მოყავს შენთან და თუ მოყავს იმ ტიპთან მე შეგიძლია ყავადალიო სასმელი იგულაო დრო გაატარო რა ვიცი იხმარო რა გინდა ის გაუკეთო იმ ტიპსა და იმად ვერ გაიგეს, იფიქრეს რომ ესეთი აღარ არ უნახიეთ ეგეთი ისტერიკა და აჰაი და მოეწო მოეწონეთ და გავარდა სახელს არ დავიწყვი ამ გოგოს ისე აა კივის მირბის და მისდევს უკან ეს 10 ტიტველი კაც ჩვენს გავეკიდეთ და მირბი ვარ თუნდაც გამთავრდა ეს წერ და გამოვარდა ეს გოგო და ჩვენს გამოვხვდით ის კაცების განან ეხა მოდი აქ მეუთხარი შენ. მოდი ქალო, მოდი აქ მეთქი და მოვიდა შე. გაგიშებული და თან ისე რაღა. უი გადარეულია შე რაღაცა. შახეზე გაჭიტულდა და ხო აღფრთოვანდა და ეგეთი ქალები ხო ვერ გამოხატავენ ძალიან ისე რესკად რეაქციას რომ რა მოეწონა და რა არ და რა მეთქი ქალო მოდი აქ მეთქი. ეს ამხელა ფილარმონია სასტავირო შეგვარცხინე მეთქი რო გამოიქეცი კივირი და გამოყვა ეხა ეს ათიკა აი რას აქ რო დგანან ეხა რა უნდა უთხრ მეთქე მიდი უთხარ აი მეო მე ჩიმი რაბრალიო ჩიმი და ეხა ვეღადავები მე ეხა იცი შე რა გაგვიკეთებ მეთქი ეხა შენ ჩვენ ფულში გადაგვაგდებ მეთქი და ეხლა სათითაოდ ყველა 10 უნდა წაყვე მეთქი იცი შე სხვანაირად გემზე აღარ აგუშვებენ მეთქი და აი მე ეს საწყალი გოგო ესე ყველაფერს გავაკეთებ, ყველაფერს გავაკეთებ. ოღონდის კაცები მომაჩინეთ დავიდან, ოღონდის კაცს მეთხარი, ხალო, კარგი რა, ცხენია, შენი ამბები მაინც არ ვიცოდე რა, მეთხარი. ამდენი ხალი 10 კაცი დღეში მეთხარი, მოსკოვში დროს ატარებს და ამ კაცებმა რა დაგიშავთ, მეთხარი, რატო აგვიტეხე ეს პანიკა და სიგიჟე და გაგვამწარე ყველამ მეთქი. მოკლედ, ნუ კინა გული წაუვიდა იმ გოლს, ვთხარი, კარგი, გადავები მეთქარი, არ არის საჭირო. ამ დროს გამოვარდა ის ჩვენი გიდი. შლაგშებია ლეოპარდის შარვალში და გოდა. What's up baby? What's up? What's up baby? იდი ნახო. ამას მიუტრიალდა და გაუშვა კარგა მაგრა რა. ამ ბავში და მოკლედ და მითხა გითხათ, აი ეგეთ კურიოზულ რაღაცეებში ხო საერთოდ ეგეთი ქარები ძალიან მაჭკოტუნა და წესირები ეხვევიან ხოლმე და რა ვიცი, ესეთი სასაცილო იყო და რაც თავარი მეერე თვითონ ამიხსნა, რომ მეო იციო რატო ვიქცევიო, ესე, ო შენ ხო არიციო, აი შენო
შენო გათხოვილი ხარ რა რაღაც მე ხარ მე რა არასო არ მინდა რომ არ გათხოვილი მე რა რომ არ მინდა რაღაც მოხდა მეთქი არო მე ჩემი ოცნება არისო რა და ამიტომ ვიცი რომ კაცებსო ეგეთები მოწონთო რა უფრო რაღაცო მე ხარ რა მოატყუებ კაცს მე ხარ შენი სიახი ტიგიჯი რაღაცე იმიჯი რო უბედური ხარ ხო მეთქი კი უყვართ უბედური ქალები კაცებს ვარ ვასთანო Nu რამდენი ხანი გაგიქაჩავს მე ვთქარი იმ კაცის ინტერესი ეგეთ ქალთან რამდენი ხანს გასტანს მეთქი არ ჯობია რაღაც თავისუფალი არა არა მოკლედ ნუ აი ესეთი რა ვიცი მე მაინც ფიქრობ რომ ადამიანი უნდა იყოს ისეთი როგორიც არის ყოველგვარი თამაშის და ყოველგვარი მოგონებების და რაღაცა მიწებებული სიტუაციების გარეშე რა ხო, მოკლედ წამოვედით მე ღამე კიდე მოვასწარით გაჟრიამულება პლაჟზე რიოსი ულამაზესი რაღაცა ისეთი საღამო იყოს ასე მე დავჯექით გემზე და წავედით არგენტინა, ტანგო, ბუენოს-აირეს. მოკლედ ბედნიერი დღე, მეგობრებო. აი ესეთი სასწაული ისტორია იყო რიო დე ჟანეიროში, გვირაბში. Mi-e foarte